ყველას მადლობას გიხდით, რომ დაგვეხმარეთ და ჩვენ რო კარგი ახალი წელი გვექნება, საჭმელიც გვექნება, ბავეჯიცა გვაქვს, ყველაფერი ელემენტარული სკამი არ გვქონდა, ეხლა სკამიც გვაქვს, მაგიდაც გვაქვს, ყველაფერი გვაქვს, რაც კი გვჭირდება ოჯახს. გამიხარდა ბავშვის საწოლი არ მქონდა და ბავშვის საწოლი მომიტანეს და ეხლა დავაძინებ ჩემ პატარას თავის საწოლში. ჩვენი საწოლიც გვაქვს, ეხლა არ ჩვენ არ გვქონდა საწოლი, მეზობლისგან გვქონდა ერთი საწოლი ნატხვარი. ჩვენც ეხლა ყველაფერი გვაქვს, როგორც თქვენ და აი ყველას გიხდით ძალიან დიდ მადლობას, აი სიტყვებით ვერ ვამბობ. ყველას გისურვებთ კეთილდღეობას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას, რომ ესე გვეხმარებით, ყოველთვის თქვენ ოჯახებთან ერთად კარგად იყავით. ჩემი მშვილებიც გახარებულები არიან, ეხლა მშივრები არ დაიძინებენ, მაძღრები დაიძინებენ. პიპი! ოი, ნახე! აქ ელემენტარული წყალი ჩამოდის და ანუ ეს ბინაც დანგრეული არის რა. შესაძლოა რომ დაინგროს ამ ზამთარ რო თოვლი მოვიდეს, შეიძლება თავზე დაგვენგრეს და პირველ რიგში გვჭირდება საცხოვრებელი, სახლი არ გვაქვს, უსახლკაროები ვართ, ეს სახლი ჩვენი არ არის. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.